Salami ყველას, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არხზე. Მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ბიერთი დონის ვიდეო გაკვეთილები. Დღეს იქნება საკმაოდ რთული მასალა, ახსნით il condizionale presente, ანუ არცმყოფ პირობით დროს. Საკმაოდ რთული გაკვეთილი იქნება, ასე რომ მოამზადეთ კალამი და რგვეული და იცოდეთ რომ ეს არის ამ თემის მხოლოდ პირველი ნაწილი. Დღეს ვისაუბრებთ წესიერზმებზე, შემდეგ ვიდეო კი იქნება ისევ ამ დროზე, მაგრამ ვისაუბრებთ არა წესიერზმებზე და გამონაკლისებზე. Ვიფიქრე რომ ორად გამეყო ეს გაკვეთილი, იმიტომ რომ ძალიან ასე ვთქვათ დიდი მასალაა, ბევრი გამონაკლისებია და მოკლედ ასე უფრო მარტივად გასაგები იქნება მაყურებლისთვის. Როგორც ეს წარსულ დროს როცა ხსნით, მაშინ გავაკეთე. Ასე რომ ვიცოდეთ რომ გველდებათ შემდეგ ვიდეო არა წესიერზმებზე და არ გამოტოვოთ. Moglet droga da cargota cada udit pinta pirachnase. Il condizionale presente anno atom copiro bititro, trita camo ireneva ot chem trovashi. Nahodromo chem trovashi camo ireneva. Pirulia is rodisat camo hata surwils. Ai magalita trombitruit cartula da zrait avidodi, magalita germaniashi, shevch amdi pizzas, gaviseir nebdi megobreptanerta, tanu rodisat surwils camo hata. Mardiva dront quat. Მეორე შემთხვევა გახლავთ, როდესაც რჩევას ვაძლევთ ვინმეს, აი კარგი იქნებოდა მაგალითად და ვეუბნებით რა შემთხვევაში იქნებოდა რამე კარგი. მესამე გამოყენება გახლავს, როდესაც საუბრობთ არარეალურ სიტუაციებზე, ანუ ისეთ სიტუაციებზე, რომლებიც შეიძლება მომხდარიყო, მაგრამ არ არის ეს ფაქტები და არ ვიცით რომ მოხდება აუცილებლად, შეიძლება მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს. Და მეოთხე გამოყენება გახლავთ თავაზიანი მიმართვა. ვიცით უკვე დაგებადებათ კითხვა, ჩვენ ხომ თავაზიანი მიმართვა უკვე ვისწავლეთ სხვა ვარიანტში. მართლაც ასეა მეგობრებო, თავაზიანი მიმართვა სხვადასხვანაირად შეიძლება გამოისახოს, გამოიხატოს იტალიურად. ას ერთ-ერთი ასე ვთქვათ გზა გახლავთ ასევე კონდიციონალე პრეზენტე, როდესაც ძალიან თავაზიანი გვინდა ვიყოთ. Ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ახლა მაგალითებით უკეთ გავიგებთ. Რაც შეეხება თვითონ რა იმართება ზმნას, როდესაც გადავყავს კონდიციონალე პრეზენტაში. Თქვენ თუ გაქვთ უკვე ნანახი ჩემი ვიდეო გაკვეთილი ფუტურო სემპლიჩეზე, სადაც ხსნით მომავალ დროს, ძალიან გაგიმარტივდებათ მოკლედ ამ თემის გაგებაც. Თუ არ გაქვთ ეს ვიდეო ნანახი, გადარიგეთ აუცილებლად ჯერ იმ ვიდეოს უყურეთ. Მოკლედ მეგონებო, ასე ვთქვათ, კარგი ის არის, რომ სამივე ჯგუფის ზმნა არეზე და იქნება ის დამთავრებული ერეზე თუ ირეზე, ერთი და იგივე წესს ექვემდებარება და დაბოლოებები არის ერთი და იგივე ყველა ჯგუფის ზმნისათვის. Magalita tuzna da sruldeba areze, daimateba igive dabuleba rats ereze da srulebul zmnas. Როგორც უკვე იცით, ეს დაბოლებები უნდა დავიზეპიროთ იმისთვის, რომ არ აგვერიო სხვა დროებში. Თვითონ ზმნიდან, ასე ვთქვათ, ფუძეს უნდა დავუმატოთ ეს დაბოლებები და საწყის ზმნას ბოლოსა უნდა მოვაშოროთ. აი ახლა უფრო კარგად გაიგებთ, დარწმუნებული ვარ უკვე მაგალითებს როცა ნახავთ. Რა რომელია დაბოლობები, რა დაბოლობებზეა საუბარი? პირველ პირში ემატება A, მეორე პირში ST, მესამე პირში EB, პირველი პირის მრავლობით რიცხვი, ანუ ჩვენთან M-მო, თქვენ, ანუ მეორე პირის მრავლობით რიცხვი იქნება ST, და ბოლოში, ანუ ისინი, ასე ვთქვათ, მესამე პირის მრავლობით რიცხვი იქნება EB-რო. ახლა კი ვნახოთ რა იმართება არეზე დამთავრებულ ზმნებს. Მოგესალმებით ფუტურო სემპლიჩეში არეზე დასრულებული ზმნები ცოტა განსხვავებული ზმნები იყო, იმიტომ რომ ფუძეც კი იცვლება. Თუ მაგალითად ზმნა ავიღოთ მაგალითად parlare, წესი და რიგით უნდა იყოს parlarei, იმიტომ რომ უკვე თქვით წესი საჭიროა მხოლოდ ფუძეს დავუმატოთ ეს დაბოლოება, შეიცვლება ფუძის ბოლო ხმოვანი ამ შემთხვევაში a და გადაიქცევა et. Ეს არის ასე ვთქვათ სირთულე და იქნება არა parlarei, მაგრამ parlerei. Ეს იქნება განსხვავებული და ყველა წესი არის ნა რომელიც არეზე დასრულდება და აქვემდებარება ამ წესს. მაგალითად. Comprare, qidva. წესი და რიგის როგორ უნდა გავაკეთოთ, როგორც უკვე წესი გითხარით, comprar უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ბოლოასო და მოშორდება და უნდა იყოს comprarei, მაგრამ ვინაიდან ა უნდა შეიცვალოს ეთი, იქნება comprerei, ანუ მე შევიძენდი. Io comprerei. Tu compreresti. Შენ შეიძენდი. Lui comprerebbe. Noi compreremo. Voi comprereste, loro comprerebbero.
ეს არის მეგობრებო, არც თუ ისე რთულია თუ დაიმახსოვრეთ ამ დეტალს, რომ ა უნდა შეიცვალოს ეთი. Კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ არეზე დასრულებული ზმნის, მაგალითად parlare, საუბარი. Io parlerei. Მე ვისაუბრებდი, ანუ რაღაც არარეალური სიტუაცია, ეს რომ ასე სიტუაცია რომ ჩავარდეს, ვისაუბრებდი, მაგალითად. Tu parleresti. Შენ ისაუბრებდი. Lui parlerebbe. Noi parleremmo. Voi parlereste, loro parlerebbero. Ანუ გავიმეოროთ ისევ, არეზე დასრულებულ ზმნას აქვს ეს განსაკუთრებულობა, მოკლედ, ა შეიცვლება ეთი და დაბოლებები კი ნუ იგივე რჩება. Ახლა გადავიდეთ ერეზე დასრულებულ ზმნებზე. Აქ ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, ერეც და ირეზე დასრულებული ზმნებიც, იმიტომ რომ არაფერი არ გამონაკლისი, არ არსებობს პირდაპირ ემატება დაბოლოებები. Მაგალითად, ზმნა leggere, წაკითხვა. Io leggerei, მე წავიკითხავდი. Tu leggeresti. Lui, lei leggerebbe. Noi leggeremmo. Voi leggereste. Loro leggerebbero. Ისინი წაიკითხავდნენ. Როგორც მივხვდით, არაფერი განსაკუთრებული აქ არ არის. ზმნის ფუძეს მოვაშორებთ ბოლოსო და რაც დარჩა ფუძისგან დავამატეთ უბრალოდ დაბოლოებები. Კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ ერეზე დასრულებულ ზმნაზე. მაგალითად, prendere, აღება. Io prenderei. Tu prenderesti. Lui, lei prenderebbe. Noi prenderemmo, voi prendereste, loro prenderebbero. Ახლა კი გადავდით ირეზე დასრულებულ ზმნებზე. მაგალითად, partire, გამგზავრება. Io partirei, tu partiresti, lui, lei partirebbe, noi partiremmo, voi partireste, loro partirebbero. Ახლა კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ ირეზე დასრულებულ ზმნაზე და შემდეგ გადავიდეთ ფრაზებზე, რომ უკვე რაც ავითვისეთ, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად ნახოთ. მაგალითად, dormire, დაძინება. Io dormirei, me davizinebdi. Tu dormiresti. Lui, lei dormirebbe. Noi dormiremmo. Voi dormireste. Loro dormirebbero. Sulle siccome govrebo escahlaut quella znaromezu che cavarce cahlaut cesieri zmnebi, chi deve trovare cavo mio rotmo di cesi, anu, quella gruppi znas, areze damtar de baes, ereze tu ireze, erti dai che vetabolo e bebi e mateba. Pudze sai mateba, zmnis srulia dmukret romavi got znasat es pormashi, am znas vashore ut bolo asos, da rat darceba pudzis kanimas vamate tam konkret ultabolo e bebs. Tumca, arte o serti gauna pisi shemtrova, tu zna areze. მთავრდება ეს ა ეთ გადაიქცევა და დანარჩენი იგივე იქნება. Სულ ეს არის წესი ზნეს რაც შეეხება დასამახსოვრებელი. Ახლა გადავიდეთ პირდაპირ ფრაზებზე. Vorrei comprare una nuova casa. Vorrei comprare una nuova casa. Minda უბრალოდ ვისურვებდი შევიძინო ახალი სახლი. Ამ შემთხვევაში ეს არის ჩემი სურვილი. შემიძლია ვთქვა voglio comprare una casa, მაგრამ voglio თითქოს უფრო დარწმუნებული ვარ იმაში რომ შევიძენ და vorrei კი არის ასე ვთქვა სურვილი. შეიძლება საერთოდ შემიძლია ამ სახლის შეძენა, მაგრამ ნუ ვისურვებდი რომ შევიძინო სახლი. მეორე მაგალითი გავაკეთოთ. Dove partiresti ora? Dove partiresti ora? Sad გაემგზავრებოდი ახლა? Ასეთ სიტუაცია წარმოიდგინეთ, რომ მეგობრებთან ერთად საუბრობთ და ნუ ეკითხებით, აი შენი სრული რა არის, სად წახვიდოდი? Dove partiresti? Კიდევ სხვა გავაკეთოთ, სხვა მაგალითი. Questo vestito le starebbe bene. Questo vestito le starebbe bene. ეს კაბა კარგად ექნებოდა. Ამ შემთხვევაში საუბარია, ასე ვთქვათ, არარეალურ სიტუაციაზე, სადაც ან კარგად ექნებოდა, მოკლედ, ან არ ექნებოდა. მაგალითად, ეს წარმოიდგინეთ, რომ ხალხ მეგობართან ერთად სადმე მაღაზიაში და ნუ ნახეთ რაღაც კონკრეტული კაბა, რომელიც ფიქრობთ, თქვენს მეგობარს მოუხდებოდა. Ამ შემთხვევაში მოუხდებოდა, ანუ არ არის რაღაც აბსოლუტური რეალობა და დარწმუნებული არ ვართ, მაგრამ ისეთ სიტუაცია შესაძლებელია მოუხდეს და გამოვიყენებთ კონდიციონალე პრეზენტეს. Mi presteresti la tua maglietta, per favore?
Mi presteresti la tua maglietta, per favore? Ma trove pshens maisurs, tu sceglieba. Am shemtkhovashi megobrebo ukve tavazian mimartvaze saubari. Mi presteresti, shemizlia ratkmaunda vkitkho, mi puoi prestare la tua maglietta, per favore? Arikneba esa arenerat arastori, magram presteresti, asatvkat upro asatvkat, titkos es ეს ფორმა და ეს დრო არსებობს პირდაპირ თავაზიანი საუბრისთვის და მე პირადად უფრო ამას გამოვიყენებდი ვიდრე მი პოი პრესტარე. Თან რაღაცნაირად უფრო მაღალი დონის იტალიურია და შეიძლება რომ თუ რა თქმა უნდა არ გაგახსენდებათ კონდიციონალე პრეზენტე უთხრათ მი პოი პრესტარე ან მი პო პრესტარე. Მაგრამ ნუ უფრო კარგი იქნება რომ კონდიციონალე პრეზენტეთი უთხრათ ხოლმე ვინმეს რაღაც ათხოვარ როდესაც გაქვთ. Კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Guarderei volentieri un bel film. Guarderei volentieri un bel film. Siamo un ebit ucurebdi arc films. Akat surulzia saubari, siamo un ebit ucurebdi. Cheros huada mia scritos magalitat ucurebdi arc films ahla vidorit. Guarderesti un bel film. Tam shot quasi che nebuda kitua, magra mainza sot quat surultan da gaushirebuli. Როგორც ხედავთ, არ თუ ისე რთულია, ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობთ ამ დროსთან დაკავშირებით. Კომენტარებში, რა თქმა უნდა, იქნება საუბარში, რომელზე პასუხებიც უნდა დამიტოვოთ კომენტარებში, მაგრამ პლუს ისიც მომწერეთ, რამდენად რთულად გეჩვენებათ ეს დრო და თუ გსურთ, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, საუბარშიები დავდო ან ტესტი გავაკეთო ამ თემასთან დაკავშირებით. Გადაწყვიტე რომ ამ წესიერ ზნებს დავამატო მხოლოდ ესერე და ავერე, მხოლოდ ეს არაწესიერი ზნები, იმიტომ რომ ფიქრობ რომ იქნება გავნიერო ასე ვთქვათ განსაკუთრებული ზნები ესერე და ავერე, მოდით ამ გაკვეთილის ნაწილში ჩავტიოთ ეს და შემდეგ გაკვეთილი დაუთმოთ უკვე სხვა არაწესიერ ზნებს. ესერე და ავერე, მოკლედ როგორც ყოველთვის არის არაწესიერი ზნები, დავიწყოთ ესერეთი. ყოფნა. Io sarei. Me viknebodi. Tu saresti. Lui sarebbe. Noi saremmo. Voi sareste. Loro sarebbero. Kavaketot praza. Sarebbe fantastico. Ძალიან მაგარი იქნებოდა, ძალიან კარგი იქნებოდა. მაგალითად, ვინმე შემოგთავაზათ, რომ დავშეთ საქ წავიდეთ თუ გინდა, რა სიტყვი, რა აზრის ხარ ამ თემასთან დაკავშირებით და თქვენ შეგიძლიათ უპასუხოთ, ეს ფრაზა შეგიძლიათ ამოიწეროთ. Sarebbe fantastico. ძალიან კარგი იქნებოდა. სხვა მაგალითი გავაკეთოთ. So che saresti felice in Germania. So che saresti felice in Germania. Vici რომ ბედნიერი იქნებოდი გერმანიაში. Ესეც რა თქმა უნდა, ესეც სიტუაცია, რომელიც არ იქნებოდა ან არა, მაგრამ ასე ვთქვათ, პოსიბილიტა არის იმის, რომ ბედნიერი ყოფილიყო. ახლა კი გავაკეთოთ ზნა ავერე, ესეც არაწესიერი ზნა. Io avrei. Მე მექნებოდა ან მეყოლებოდა. Tu avresti. Lui avrebbe. Noi avremmo. Voi avreste. Loro avrebbero. Ახლა კი გადავდეთ ფრაზებზე. Avrei bisogno di tuo aiuto. Avrei bisogno di tuo aiuto. Damgirdeboda sheni dakhmareba. Am shemtkhovashi iset situatsia tsarmoidginet rom laparokobt ragats momoval situatsiaze, ai ese rom qopiliqo rak ra ra mokhteboda, damgirdeboda sheni dakhmareba. Kidev sva fraza gavaketot. Avrebbe un accendino? Avrebbe un accendino? Santebela khomar geknebodat. Ამ შემთხვევაში თავაზიან მიმართვაზეა საუბარი. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, ახლა თქვენ ეკრანზე ნახავთ ორ სავარჯიშოს, ყურადღებით დააკვირდით ეკრანს. ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში ველოდებით თქვენს პასუხებს. ცალ-ცალკე დაწერეთ მეგობრებო კომენტარი, პირველი კომენტარი პირველ ფრაზაზე და მეორე კომენტარი მეორე ფრაზაზე და სრულად დაწერეთ მთელი ფრაზა. იმიტომ რომ ძალიან ხშირად, როდესაც ვნახულობ ხოლმე თქვენს კომენტარებს, მარცხწერის შეცდომებსაც ვნახულობ და როგორც უკვე იცით, ყოველთვის ვასწორებ ხოლმე მარცხწერას და წერთ კომენტარებში რა იყო შეცდომი. ასე რომ შეიძლება რომ სრულად დაწეროთ ხოლმე წინადადება, რომც დაუშვათ შეცდომა, არაუშავს პირიქით იმ შეცდომას მე თვითონ გაგვისწორებ და
გეცოდინებათ, რომ შემდეგში მოკლედ აღარ უნდა გაიმეოროთ. Ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ვიმეორებ მეგობრებო, დაელოდეთ ამ გაკვეთილის მეორე ნაწილსაც, რომელიც იქნება არაწესიერ ზნებზე, თუმცა დროიგივე იქნება პრეზენტე კონდიციონალე მეორე ნაწილი. Ძალიან დიდი მადლობა ყველას. Არ დაგავსტეთ ვიდეოს მოწონება თუ თქვენთვის საინტერესო იყო. Noi ci vediamo nel prossimo video. Ciao. Thank you.